Solidarობა და თავისუფლება ყველა უკანონო პატიმარს. ინდისის პატიმარი იქნება, ეს პოლიტპატიმარი იქნება, ეს თუ სხვა მიმართულებით ციხეში მყოფი ადამიანი, რომელიც ეწირება რეჟიმის ხუშტურს. მე სიმართლე რომ გითხრა არ მაქვს მოლოდინი, რომ ყველაფერს უყურებ ძალიან დიდი ხანია უკვე, სანამ ეს პროცესები დაიწყებოდა, ყოველთვის ეს ჩვევათ მაქვს უკვე გამომუშავებული, რომ ყველა არხს უნდა უყურო, რომ შემდეგ რაღაც საერთო სურათი გამოვიტანო ხოლმე. დიდი ხანია აღარ მაქვს მოლოდინი, რომ რაიმე სოლიდარობა შეიძლება ვიხილო იმ ადამიანების მხრიდან, რომლებსაც არ ვიცი, მინდა რომ კოლეგები დაუძახო, სამწუხაროდ გული მტკივა, რომ ესეთი რაღაცა მოხდა, ძალიან ბევრს ვიცნობთ, ჩვენ ყველანი ვიცნობთ ამ ადამიანებს, თუმცა უკვე წყალგამყოფი ხაზი უკვე არსებობს. არ მაქვს ასეთი ისეთ სრულ მოლოდინი, რომ რაღაცა შეიცვლება. სამწუხაროდ ესეთი რეალობა არის. სამწუხარო არის ასევე ის რეალობა, რომ აი მათე მახსენა, რომ ეს ყველაფერი არის დაშინების მცდელობა. დაშინების მცდელობა მე უფრო ფართო კონტექსტში გავხსნი და ვიტყვი, რომ ეს ჩემი აზრით იყო აი 5-6 ივნისის მოვლენები იყო დაშინების მცდელობა, როდესაც პოლიციამ ხელი არ შეუშალა ძალადობრივ აქციას გაელახა ჟურნალისტები. დაშინების მცდელობა იყო ის, რაც გურამ როგავას გაუკეთეს, მაკაჩი ხლაძეს გაუკეთეს. ეს ყველაფერი დაშინების მცდელობები გრძელდებოდა 4 ოქტომბრის არჩევნებამდე. 4 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ უკვე ჩვენ სახეზე გვაქვს ერთგვარი თხევადი ფორმის ავტორიტარიზმის ტრანსფორმაცია უკვე მყარი დიქტატურაში. ადრე თუ გაშინებდნენ, რომ შენ შეიძლება გაილახო, შენ შეიძლება დაგიჭირონ, ახლა ყველაფერი ისე არის ფორმირებული, მათ შორის სამართალიც მოიდგეს ისე, რომ ყველაფერი ქუჩის გადაკეტვა მათ შორის არის საციხო საქმე. რა იქნება შემდეგი ფაზა, თუ ჩვენ ვაჩვენეთ, რომ გვეშინია, თუმცა არავინ აპირებს ამის. არა, ეს ასე არავითარ შემთხვევაში არ გაგრძელდება. ისეთი ლაღის სახეებით წავიდნენ, თუნდაც ქეთა და ვახო. შეიძლება ვიღაცა ახლა ფსიქოლოგიურად ცდილობს, რომ იგივე რუსთაველის პროტესტი გატეხოს, იგივე მოქალაქეებში შიში შეიტანოს, თუმცა ეს დრამატურგიული კლასიკა არის, ჟანრის კლასიკა არის, ეს ამ ყველაფერს ყველა ქმედებას მოყვება უკუქმედება და ეს უკუ რეაქცია აუცილებლად ძალიან მწარედ მოხდება ქართულ ოცნებას. მათ ვინც იმეორებს იმას, რაც ჩვენ უკვე ერთხელ გამოვიარეთ და ეს კარგად გვაქვს ნანახი, რა ხდება მას შემდეგ, რაც ადამიანი გამოდის და ამბობს, რომ ქვეყანაში ცხადდება ნულოვანი ტოლერანტობა. ცოტა ხნის წინ გამოცხადდა ნულოვანი თანაგრძნობა. ამას არაფერი სიტყვების სიტყვა არის განსხვავებული, თორე აზრი ერთი და იგივე არის, ხო? ჩვენ სახეზე გვაქვს ის, რომ მორიგჯერ ვხედავთ, აი ესე პირდაპირ ეთერში ჩვენ ისტორიაში და ალბათ ჩვილიშვილებს მოუყვებით, თუ რა ეფექტი აქვს ძალაუფლებას ადამიანზე. აი ესე პირდაპირ ეთერში ვხედავთ, როგორი ირყვნებია ძალაუფლების პრობლემები. ერთხელ ჩვენ ეს უკვე ვნახეთ, მეორეჯერ ახლა ვხედავთ. თუ 4 ოქტომბრის არჩევნებამდე ეს ყველაფერი აი ესე თხევადი ფორმის იყო, ჯერ კიდე და დღემდე კაციშვილი არ არის, არც გამოვლენილი, არც დაჟილი იმ მსგავსობის გამო, იმ ძალადობის გამო, რაც რუსთაველის გამზირზე მოხდა. სასწაულებრივად რო გადაურჩნენ ჟურნალისტების სიკვდილს და დღეს უკვე სამწუხაროდ მიგვაჩვია და ადამიანიც ეგეთი არის, რომ ეჩვევა ყველაფერს და ეს არის სწორედ ახლა ქართული ოცნების მოქმედებაში ჩადებული, რომ ნელ-ნელა მიგვაჩვიეს იმას, რომ აი თურმე დაკავება შეიძლება, ხო? და ამას რეაქცია არ მოყვება. იციან, რომ ძალადობას აუცილებლად მოყვება რეაქცია და გამოეხმაურები აი ამ კადრებს, რაც ჩვენ ახლა ვნახეთ, ხო? ეს არ არის მოქალაქის შემოწმება მისი იდენტიფიცირების მიზნით. მე მაგონებს იგივე შევარდნაძის დროს მოქმედ ოპერ მუშაკებს, ავაც ახსენებელ ოპერ მუშაკებს, რომლებიც სიბნელეში იმალებოდნენ და ნადავს თავს ესხმოდნენ, ხო? 15 კაცი ვნახეთ ქალბატონ იზას როგორ დაესია თავს, ხო? ერთ ქალბატონს 70 წელს გადაცილებულ ქალბატონს 30 პოლიციელი შემოესია. შეიძლება ამ ადამიანს ისეთი შოკი დაიმართოს, რომ გამოუწყებლად შედეგი მივიღოთ და რეიდებს ატარებენ, უკვე რეიდებამდე მივედით. ხო, ეს არის დაშინების ისა, რომ სად დგას ეს რეიდი თან რუსთაველის გამზირიდან რომ მოდიხარ ანვისული თავისუფლების მეტროსთან, აქ კიბეები ადის გრიბოედოვის თეატრისკენ და უკანა გასასვლელი აქვს პოლიციას შედარებით ისეთი ჩრდილიანი ბნელი ადგილი არის და იქ დგანან და ელოდებიან ხალხს, ჩასაფრებულები არიან. ეს არ არის პატრულის საქმე, ეს არის რეიდი. სავალალო და სამწუხაროა. მათი სახეზე გვაქვს შევარდნაძის დროს, დავსრულებ, სახეზე გვაქვს შევარდნაძის დროინდელი რეიდი, სახეზე გვაქვს სააკაშვილის დროინდელი ნულოვანი ტოლერანტობა, ნულოვანი თანაგრძნობა და სახეზე გვაქვს მორიგჯერ ძალაუფლებით გარყვნილი ხალხი, რომელიც აკეთებს რას, რომ თხევადი ავტორიტარიზმისკენ გადავყავართ მყარ დიქტატურაში. და არაფერი აღარ არის ის, რომ აგერ ვიცით, რომ ლაშას ველოდებით, რომ მივეჩვეთ იმას, რომ დღეს ჩვენთან ერთად არის სტუდიაში, მაგრამ აგერ პარასკევს გაუშვებენ სულ მცირე ერთი
ერთი კვირით მაინც სატუსაღოში და მომავალში ჩვენ რუსთაველის გამზირზე მე და მერაბს არაერთხელ გვინახავს და მე და მათეს ერთმანეთი რუსთაველის გამზირზე და ჩვენც დარწმუნებულები ვარ კიდევ შევხვდებით რუსთაველის გამზირზე და მე შეიძლება რომელიღაცა დროებითი მოთავსების იზოლატორში შევხვდეთ შეიძლება შევხვდეთ ყველანი ერთმანეთს თუმცა ეს ყველაფერი ძალიან ცუდად დაუბრუნდება ქართულ კი